გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. მოკლედ დღეს სხვა თემაზე ვაპირებდი, აბსოლუტურად რადიკალურად განსხვავებულ თემაზე საუბარს. მაგრამ რაც ესეთი ფაქტი მოხდა, რომ გადავიფიქრე ამ თემასთან დაკავშირებით ვიდეო ლაივის დღეს ჩაწერა და აუცილებლად მომავალში შემოგთავაზებთ აფხაზეთთან დაკავშირებით მინდოდა საუბარი. რაც ხდება რაღაცები, შეიძლება სასიკეთო ცვლილებები დადგეს და გადავიფიქრე უბრალოდ ერთი მარტივი მიზეზის გამო. Სულ შემთხვევით სოციალურ ქსელში წამაწყდა ჩვენი სახელოვანი მოჭიდავის ლუკა კურტანიძის განცხადება. მაგ ლუკა კურტანიძეს ჩემგან წარდგენა არ ჭირდება არანაირად, როგორც ყველა მიცით, სახელგანთქმული მოჭიდავე, მსოფლიო ჩემპიონი, ოლიმპიადის პრიზიორი, სიამაყე რა ქართველი ხალხის და მთელი ერის. საინტერესო ის იყო, რომ უბრალოდ ეს ადამიანი გულდაწყვეტით წერდა იმას, რომ ფედერაციის, ჭიდაობის ფედერაციის ყრილობაზე თურმე არ მისცეს საშუალება, რომ დასწრებოდა და ძალიან გულდაწყვეტილი იყო. წავიკითხე ეს პოსტი, ვისაც გაინტერესებს, შეიძლება შევბრძანდეთ მის გვერდზე და წაიკითხოთ. ადამიანი არც კი ჩააგდეს არაფლად, ფედერაციის ხდომა მიმდინარეობდა და არ მიიღეს და ძალიან ნაწყენი არის. გამოხატა მისი გულის ტკივილი და გადავხედე უბრალოდ სოციალურ ქსელებს, ვინ რა გამოხმაურებას ნახულობს და მივხვდი, რომ ეს ყველაფერი პოლიტიკური ნიშნითაა გაკეთებული, იმიტომ რომ საერთოდ ქოცები ისეთი ფენომენი არის, საერთოდ ქოცის ფენომენი საქართველოში არის. მე ქოცების დავარქვი საერთოდ მოღალატეების პარტია, ანუ ხალატის ფენომენი, როგორი არ უნდა იყო. ამის ნათელი მაგალითი არის თვითონ ეს პარტია, მათი გატარებული პოლიტიკა ხალხის მიმართ, ვინც აირჩია ეგ ძალა, ვინც მოიყვანა, ვინც გვერდით ედგა და ესე შემდეგ, იმიტომ რომ ამათ ქოცებში საერთოდ როგორც ნაცი არ შეიძლება კაცი იყოს, ისე შეუძლებელია კაცი იყოს ქოცი, იდეოლოგიით ქოცი და იყოს კაცი. ამას დიდი სირცხვილი არაფერი არა. ამიტომ მოღალატეების და არაკაცების პარტიას საერთოდ ახასიათებს მსგავსი რაღაცეები და თუ ვინმე 2012 წელს გვერდით ედგა და კაცურად ედგა და აქეთ და იქეთ, ხო, ყველა მოიცილეს, ყველა ვაჟკაცი კაცი მოიცილეს, მათ შორის ლუკა კურტანიძეც ეხლა 2012 წლამდე იდგა ოპოზიციაში და სააკაშვილის ოპოზიციაში იდგა და ძალიან კარგად გვახსოვს ჩვენ ის 26 მაისის კადრები იქნებოდა თუ სხვა რამე იქნებოდა, კაცი ამ დამპალ სისტემას ეწინააღმდეგებოდა ძირფესვიანად, საკუთარი თავით, საკუთარი სიცოცხლით. როდესაც დღევანდელი ქოცობის აბსოლუტური უმრავლესობა ან სააკაშვილის ბოდიში და ტრაქში იყო შემძრვალი, ან და გაჩუმებული იყო და ხმას ვერ იღებდა, ჩმორივით ჩაჯმულები იჯდნენ ერთი მეორის მიყოლებით და იმ ბიძინა ივანიშვილის ფულით დაფინანსებული მერაბიშვილის სპეცრაზმი და პოლიცია არბებდა, ხოცავდა, კლავდა ქართულ ახალგაზრდობას, არბებდა საპროტესტო აქციებს, ეს იქნებოდა 7 ნოემბერი იქნებოდა თუ 26 მაისი იქნებოდა და მაგ დროს ყველა სოროებში იყვნენ ესენი შემძრვალები და ლუკა კურტანიძე იქით გადა ხმას იღებდა. ხო, კარგად გვახსოვს ყველას დათა ახალაიას და მისი სპეცრაზმი, როგორი შეურაცხყოფით ექცევა 26 მაისის კადრებში. ხო, კარგად ჩანს, როგორი ექცევიან ლუკა კურტანიძეს და ამ კაცის მიმართ, საერთოდ ამ ბიჭის მიმართ ვინმეს ხნის ამოღების უფლებას კი არ აქვს რა. იმიტომ რომ ჯერ უნდა გადახედო შენ ბიოგრაფიას, ვინ ახარ, რა ხარ, რა გიკეთებია ჯერ ცხოვრებისეულად შენი ქვეყნისთვის და მე შეიძლება
შეადარო, როგორც ანუ თქვა, ისეთმა ფურმა ჩამწიხლოსო, რომელიცო ჩემზე მეტს იწველებაო. ხო? და ვინ ჩემი ფეხები გდიხართ, ბიჭო, ნებისმიერი, ყველაზე დიდი კლდევა მოსილი კოცი. ვინ ჩემი სირი ხართ, რომელიმე ლუკა კურტანიძის მიმართ ხმა მოიღოთ რამეში. კაცმა თავისი სპორტული კარიერით ჩვენი სამშობლოს სახელი გაიტანა საქვეყნოდ. გაიტანა. და ეხლა მასუს ბავშვი ვიყავი, როდესაც ირანში მსოფლიო ჩემპიონატი მიმდინარეობდა ჭედაობაში და ლუკა კურტანიძე და ეგ ფერეიდნელი ქართველები როგორ გულშემატკივრობდნენ და როგორ ედგნენ გვერდით. და ემოციური, ისეთი ემოციური განცდა მქონდა, რომ აი ბავშვებიდან მოყოლებული არ მავიწყდება და ამ ბიჭს, რა თქმა უნდა, ვერც პოლიტიკაში ნახა, ამ ბიჭმა თავისი ადგილი პოლიტიკოსად არცა დაბადებული, ღმერთმა დაიფაროს. ვაშკაცი კაცი არის რა. და არ ვიცი ზურა ახლა მაგ ეპიზოდებზე ვერ დავალძმა, მე ახლა კაცის სამშობლოს მიმართ და ქვეყნის მიმართ დამოკიდებულებას საუბრობ, რომელსაც მართლა დიდი კვალი აქვს ჩვენი ერის ისტორიაში, სპორტის ისტორიაში იქნება თუ სახალხო მოძრაობაში და საპროტესტო აქციებში დატოვებული, როდესაც გაჩუმებული იყო ბევრი და ახლა ვიღაცას რაღაცა შეცდომა და გადაცდომა ყოველთვის მოდის ამ ცხოვრების მანძილზე და მე ლუკას ვიცნობ როგორც კარგ ადამიანს. მე არ ვიცი ახლა ეგ ეპიზოდი ზუსტად არ მახსენდება, ახლა არ მინდა რა. თუ რაღაცა ისეთი იყო ხო, შეცდომელი ადამიანი არა, მაგრამ მე ლუკა კურტანიძის არაკაცობა არ გამიგია. მე მინდა პირდაპირ გითხრათ, რომ მე მაშინ თბილისში ვიყავი, როდესაც დაპირისპირება მქონდა ამ კოცურ ბანდასთან და ამ საერთოდ ამ ჯოგნახირთან, ამ ჩმორებთან, ამ ბოზების და პედერასტების ნაკრებთან, რასაც ქართული ოცნება ჰქვია. და მაშინ სხვა შორის ლუკა კურტანიძე იყო ერთ-ერთი, რომელმაც მომწერა პირადში, რომ ჩემო ძმაო, მართალია პირადად ჩვენ ერთმანეთს არ ვიცნობთ, მაგრამ გაფასებო, ვიციო და აიო რა, აი იმ ზანგების ამბები რო ხდებოდა მაშინ ვაგინი მთელ ამ ქოცობას და თუ ვინმეს რამე პრეტენზია გაქვთ მოდით, რომ ხო გახსოვთ ეს ბავშვებს, რომ ფეხბურთის თამაშის ამბავი რო იყო და კალაძემ რომ წვადები შეუწვა და ქართველ ბავშვებს რომ ნერწყვი აყლაპიეს და ეს პერიოდი და მაშინ მომწერა მე თვითონ ლუკა კურტანიძემ, რომ მეო ძმაო, ესე და ესე ეს ადამიანი რო თუ ვინმესთან ეკნებაო შენთან პირისპირო საჩხუბარიო, რას დაიბარეო ხალხიო, რომ აქავარ და აქავარო, ერთ-ერთ რიგით მოჩხუბრად მეც მიგულე შენს გვერდითო. აი ესეთი უშუალო ბიჭი არის და უბრალო ბიჭი არის ლუკა. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი აქვს ჩვენი სამშობლოსთვის გაკეთებული და ძალიან ბევრი აქვს გაკეთებული როგორც სპორტში, ასევე პოლიტიკაში. ეს ჩმორები იყვნენ ჩუმად. აი ხლა სულ რამოდენიმე დღის წინ გავრცელდა ინფორმაცია, მე დიდი სიამაყით ჩემ გვერდზე გავაზიარე, ეს არის დაღესტანში იყო მიწვეული, სადაც ლუკა კურტანიძეს მიანიჭეს დაღესტნის გმირის წოდება. თუ ვინმეს გაინტერესებთ ეს ვიდეო, ჩემ გვერდზე დევს და როგორი სიტყვებით იქნა მოხსენიებული საქართველო ლუკა კურტანიძე და დაღესტნის გმირის წოდება მიანიჭეს მაშინ, სულ რამოდენიმე დღის წინ დაღესტანში. კახაბერ იღებდა ხმას და თუნდაც ჩემ მაგალითს გეუბნები, რომ ეგ ეგრეა და ერთი კაცი მარტო ყოველთვის ყველაფერს ვერ იზამს რა. კრიტიკა, ჯანსაღი კრიტიკა და ობიექტური კრიტიკა არა იოლის საქმე, მაგრამ როდესაც ადამიანის განკითხვას დავიწყებთ, ხო, ცოტა ჩვენს დაუფიქრდეთ ჩვენ თავს, ჩვენ სად ვიყავით ამ დროს. რომელსაც მიანიჭეს დაღესტნის გმირის წოდება. ამ ვაშკაც კაც. ჩემთვის ეს იყო სიამაყე, რომ კავკასიაში ქართველ კაც, ქართველ ვაშკაც კაც დაღესტნელებმა მიანიჭეს ეს დიდი ხარისხი. და საქართველოში რა? საქართველოში ამ ვაშკაცი კაცის მიმართ უბრალო რეპრესიები არის იქედან წასული, რომ არ არის ეს ადამიანი ეს კოც ჩმორი, რომელიც როგორი ჩმორებსაც ჩვენ მიგვაცვინჩნია კოცობამ, რომლებიც
ყოველ დილას მადლობა ბატონო ბიძინათი იწებენ და ღამე მადლობა ბიძინათი ლოცულობენ და ყველაფერზე თავს ხრიან და დიახ მადლობა ბატონო ბიძინათი და შენ ჭირი მე მადლობა არა ეს ეს ადამიანი ეგეთი ადამიანი ვაშკაცი კაცი არის თავისი პრობლემები აქვს ცხოვრობს ეკლესიურად ცხოვრობს და ისე შემდეგ წავიდა ეკლესიაში არის ლოცულობს და ამგზაზე დგას ჩამოვიდა ადამიანი, ну ახლა ლუკა კურტანიძეს თუ არ ეთქმის თანამედროვე ქართულ ჭიდაობაში სიტყვა, მე ხა არავის არაფერს არ უკარგავ. საქართველო მოჭიდავეების ვარსკვლავების სამჭედლოა და რა თქმა უნდა, სხვასაც აქვს სიტყვის თქმა და მე არ ვიცი იქ რა მოხდა და როგორ მოხდა, მაგრამ ერთი ნამდვილად ვიცი, რომ ეს პოლიტიკური ნიშანი. მაგრამ მე ეს არ მიკვირს, იცით? ნამდვილად არ მიკვირს. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ საქართველოში გაგვაჩნია ავი ტრადიცია. ძალიან ავი ტრადიცია გაგვაჩნია. რომელი ავი ტრადიციაც? ჩვენი გმირების, დამსახურებული ადამიანების დაუფასებლობა. უამრავის გახსენება შეიძლება, ეხა უამრავის გახსენება შეიძლება ლუკა ალბათ ნახავს ამ ვიდეო ლაივს და მე მინდა გავახსენო რომ რა თქმა უნდა ეს არ უნდა გეწყინოს, ეს საქართველოს ეს არ უნდა გეწყინოს, იმიტომ რომ თუ ღირსეული ხარ ადამიანი ასე მოგიქცევიან, იმიტომ რომ მე გაგახსენებთ იმას რომ ჩვენ ქართული სოციუმი ის სოციუმი არის სადაც ილია ჭავჭავაძეს ტყვია ესროლეს და მოკლეს. აი დავაბრალებთ ახლა ეს ვიღაცებს. მერე, როდესაც საქმეზე მოდიოდა ილია ჭავჭავაძეს და ნიკო ნიკოლაძის პარტიას, აი თაღლითების და ნაბიჭვრების პარტია ამჯობინეს რა. აი ეს მე რო ძალიან მიყვარს ნოე ჟორდანიასი და მათი სალომეს წინაპრების პარტია ამჯობინეს ილიას პარტიას და ის აირჩიეს. აკაკი წერეთელს ამჯობინეს, ვიღაცა ღვინით მოვაჭრე. ჯავახიშვილს ამჯობინეს ასევე და ასე. ეგ არ უნდა გაგიკვირდეს. სამწუხო როა რეალობა. ჩვენ ის ქვეყანა ვართ, სადაც ზვიად გამსახურდია მწერალთა კავშირიდან გარიცხეს. დიახ, ის ქვეყანა ვართ და ისერი ვართ. ჩვენ ის ქვეყანა ვართ, სადაც მიხეილ მესხი სტადიონზე არ შეუშვეს. კი, ის ხალხი ვართ ჩვენ. დიახ, ეს საქართველოა. მე ელემენტარულად მახსენდება მამაჩემის მეგობრის ძალიან ძვირფასი ადამიანის კაკო კიკვაძის ბიოგრაფიიდან ერთი მომენტი, როდესაც 90-იანი წლები იყო, როდესაც ჩვენთან მოვიდა ქუთაისის ინტელიგენცია სახლში და აი განაწყვეტებულიც იყო, მაგრამ არც ისე და ქალაქში სადაც მეობის კაცობის გამო კაცს უდგია ძეგლი ეგლის ავტორი ბატონი კაკო კიკვაძე იყო ცხონებული და ეგლით აიდგა და ყველას დაუძახეს შემდეგ ბანკეტზე ეგლის ავტორის გარდა და ჩვენთან მოვიდა სახში სტუმრად მაშინ და ვებოდენ სიცილი ცხონებული მამაჩემი და ცხონებული კაკო კიკვაძე რო რა უნდა გაგიკვირდეს საქართველოსიო და ეს მე არ მიკვირს. ნამდვილად არ მიკვირს. იქიდან გამომდინარე, რომ აი თუნდაც ელემენტარული ავიღოთ, რომ გალაქტიონის გარიცხვა უნდათ წერალთა კავშირიდან. გალაქტიონის გარიცხვა უნდათ წერალთა კავშირიდან და როდესაც განიხილებოდა ეს თემაც გოგლა ლეონიძემ თქვა ესეთი რაღაც ცხონებული. რატო ვრიცხავთო კაცო ამ კაცო და სვამსო ლოთობსო. გალაქტიონი დალევის გარეშე ლექსებს ვერ წერდა და ვერ არსებობდა და ვერ ცხოვრობდა და მერეო რა გავაკეთოთო ეხლაო ჩვენო მაშინო თუ გავრიცხავთო გალაქტიონსო მწერალთა კავშირიდანო ამ შემთხვევაშიო გადავარქვათო მწერალთა კავშირს სახელიო და დავაწეროთ ფხიზელ მწერალთა კავშირი. თქვენ გარიცხავთ თუ არ გარიცხავთ გალაქტიონს წერას ის არ შეწყვეტს და მაინც პოეტად დარჩებაო და თქვენი კითხეთ თქვენ საცუდებო 10 ტომი რო გაქვთ გამოცემული და გალაქტიონის ერთი ლექსის ფასი რო არ ახართო და მაშინ
აბაშიძემ დახურა ეს საკითხი საქართველოს მწერალთა კავშირის თემასთან დაკავშირებით და შეწყდა ამ თემაზე საუბარი. აი ეს არის, გაიგეთ? აი ეს ხალხი ვართ. Da, ეხლა როდესაც ჩემ თვალწინ ხდება ეს ყველაფერი, მე ამას კიდე იმდან არ გამოვეხმაურებოდი, ცეთი. იქიდან გამომდინარე, რომ არ ვიცი, არის ყველა პროფესიას თავისი ოჯახი გააჩნია და იქ რა მოხდა იმ ჭიდაობის დიდ ოჯახში, მე არ ვიცი და რატო და რანაირად, მაგრამ მე არ ვიცი, არ განვიკითხავ. მათ ნამუსზე იყოს, მათ სინდისზე იყოს, მათ კაცობაზე იყოს, ლუკა კურდანიძეს თუ არ ესაქმებოდა იქ შესვლა და მაგათ ესაქმებოდა, თუნდაც როგორც დამკვირებელს და როგორც უბრალოდ თვალის გადამლებს იმ სიტუაციისთვის, თუ იქ რა ხდება. მე რა უთხარი იმ ჭიდაობის ფედერაციაში იმ სხდომას, სადაც ლუკა კურდანიძეს გამოაბრუნებენ უკან. ალბათ გაკიცხეთ ხო, კაიკოცი არ არის და იმიტომ. რომელიც აი აგერ ჩვენმა მეზობელმა დაღესტანმა გმირად აღიარა. გმირად აღიარა და ღირსეულ ადამიანად აღიარა. მაგრამ აი რატო ჩავწერე, იცით? ჩავწერე ერთი მიზეზის გამო. თქვენ ალბათ ვინც ახართ ჩემი გვერდის ხშირი მაყურებლები, ძალიან კარგად იცით, რომ მე ამ ქალბატონთან გამაჩნია პლატონური სიყვარული. იცით ალბათ, ხო, ეს ნინოია ჯღარკავა. განსაკუთრებით მეყვარს ეს ქალბატონი, იმიტომ რომ ეს ქალბატონი არის ქართული ოცნების მდედრობითი სქესის ჭეშმარიტი სახე. და ასევე ესა რა ქვია, ქართული ოცნების ზოგადად სახე, სადაც ჩმურკაცებს ნიფხავს ქალები აფარებენ თავზე რა. და ნიფხავდაფარებული კაცები მართავენ ქვეყანას და აი უბრალოდ მეგობარმა ჩამიგდო სკრინი, სადაც ლუკა კურტანიძის შესახებ წერს ნინოია ჯღარკავა. ეს ბრადიაგა, ეს მაწანწალა ზუკნა, მარნის ჭოტი, მართლა ეს უტიფარი, ეს უსინდისო გებელსი, გებელსი კოცების გეფელსი და ძეძელავიკი ქალი. და წერს რას, იცით? ლუკა კურტანიძეს დაუწერია პოსტი ტირილტირილით ჭიდაობის ფედერაციაში, მივედი და არ შემიშვენო ყრილობაზე, ასე ისე ჰაი ჰუიო და ნუ მოკლედ რაღაცეები აქეთ იქეთ, ნუ ჯერ ხო ნინოია ჯღარკავა შეუნიფხო ქალო, შენი ნიფხავი გარეცხე, სანამ ლუკა კურდანიძეს ახსენებ, შე ზუკნა. ეს ერთი. ეხლა მეორე, შენი გამომწველავი დედა შევეცი წაღმაუკუღმა, ვინ ჩემი სირი ხარ შენ, რო გამოხტები ჯერ და კაცებში მომხდა რაღაცას განიხილავ, შენ შენთვის ზნეობა და მორალი არაფერია, დედაკაცმა თუ გაიწიაო, ცხრა უღელე ხარკამეთში ვერ დააკავებსო, აი ისე ამ უტიფარ ძუკნაზე რა. და დაუწყია ეს, შენ რო ცოლი გაქშორდა და ეს ვინ გეკითხება ბიჭო, კაც ცოლი გაშორდა, პირადი ტრაგედია გააჩნია თუ რა, ვინ გეკითხება შენი დედა შევეცი მე? აი იმათი დედა შევეცი კიდე, ვინ შენ მაგ პოსტებს გიწონებს და იქ რო გიკომენტარებს. ბიჭო, ქოცებო, დახურებული რო გაქვთ ქალის ნიფხავი თავზე და ესეთი ჩმორი ნაბოზარი კაცები თავს, რომ თქვენთან კაცი არც ერთი არა. გითხარით კიდეც პარლამენტში, კიდე ერთხელ გიმეორებ, თქვენში კაცი არ არის, კაშარვლიანი თქვენთან არ დაიარება. არც ერთი კაცები არა ხართ, ვინც კოცები ხართ, მაგრამ ბიჭო, რაღაცა ელემენტარული, ეს ზუკნა პიარად რო ყავთ და ეგეთ რაღაცას რო აკეთებს, ვინ ეკითხება ამ გამომწველავ მოტყნულს? კაცი მონასტერშია წასული და ლოცულობს, ცოლი გაშორდა თუ არა? ვინ ხართ ბიჭო? რა ჯიშის ხართ? რა რჯულის ხართ? ერთი წვეთი ქართული სისხლი როგორ არა გაქვთ ბიჭო? კაც კაცობა არა გაქვთ და ქალს ქალობა არა გაქვთ. და გამოხვალთ მერე და ლუკა კურტანიძის ლანძღვა გინებას დაიწყებთ. ეხლა ძალიან დიდი ბოდიშით, ეხლა სულ მეჩხუბებით გინება. მე ამათთან სხვა სალაპარაკო, საურთიერთობო ენო მე ამათთან ვერ ვნახე. ქოცებთან ლაპარაკი შეიძლება ერთი მატრახით და გინებით. არ არსებობს. არ არსებობს. ამათვის
აი ამ ძუკნასთვის და ამათთვის ყველაფერი მოსულა. ამათთვის დემნა გვასალიას ვაშკაცი კაცია და ღირსების ორდენითა დაჯილდოვებული. ისევე როგორც ეს რა ქვია, კახიკალაძე არის დაჯილდოვებული კიდევ იმით, რა ქვია, ვახტანგ გორგასლის ორდენით. ისევე როგორც ნინოია გიორგობიანი ღირსების ორდენით აყავთ მიშას დაჯილდოვებული და ამათიესა და ნინოია გიორგობიანის ნიფხავია გადაფარებული თავზე ძალოვან სტრუქტურებში, ძალიან ბევრ და არამარტო ძალოვან სტრუქტურებში. ვინ ხართ ბიჭო, რა ჯიშის ხართ თქვენ დედა მოტყნულებო ბიჭო? აი ნუ თუ ბიჭო ყველა გარგადაკეთებული ურჯულო უცხო ტესლის ნაყოფები ხართ ბიჭო. თქვენი დედა შევეცი, თქვენ შეგიძლიათ დიდგორობის გამო კაცი დაიჭიროთ, იმიტომ რომ დიდგორობას აღნიშნოთ. თქვენ შეგიძლიათ მარტო იჩუკაიძეზე მარტო არ ამაკ ლაპარაკი, ჩემზეც ამაკ ლაპარაკი, ჩემ თავზეც ამაკ ლაპარაკი. როდო დავით გარეჯის გამო 8 წლიანი მუხლი აღმიძრათ და თქვენ იყოთ ამ დროს ბედნიერი და ქართული ოცნება გერკვათ? არა ხართ თქვენ ქართული ოცნება, თქვენ ხართ ბოზების და პედერასტების ოცნება. და გააგრძელეთ ცხოვრება ასე, როგორ ეხებით ბიჭო ენას, როგორ ატლიკინებ? ვიცი რომ ბევრი უყრით ამ ძუკნას, ამ ჩემ ვიდეოებს და თხოვნა მექნება ახლა, რომ რა შეიძლება მეტმა ჩაუყარეთ ამას და მის სადაქალოს, მე ხო დაბლოკილი ვყავარ, ჩაუყარეთ, ერთი აუტვირთეთ. აი იმ შენი სადაქალოს დედა შევეცი და იმ შენი ქოცების დედა შევეცი ლუკა კურტანიძეს, რომ ლანძღავთ, შეკრებილები ხართ და წივი ხართ და კევი ხართ. თქვენ საერთოდ ბიჭო ყველაფერი როგორ მოსულა? და რას უწუნებთ ლუკა კურტანიძეს? კაცობას უწუნებთ, ვაჟკაცობას უწუნებთ, სპორტულ წარსულს უწუნებთ, ოპოზიციაში ყოფნას, პოლიტიკურ წარსულს, თუ რას უწუნებთ? თუ თქვენსავით რომ ბერას და იმის მწოველი არაა და რა ქვია, რაში არ უზრება ყველას, ამიტომ აი ეს ახართ კოცები და ესა ქართული ოცნება არის. ქართული ოცნება არ არის ეს. ესა პიდარასტების და ბოზების ოცნება. ჩათალახების და ყველაფერი ანტიკართულის. თქვენი დედასა შევეცის უყველას რა. აი ამ ბიჭს რო ასე ეხებით. თქვენში ერთადერთი კაცი, ერთადერთი კაცი უნდა იყოს ბიძინა. და თქვენში ერთადერთი ადამიანი უნდა იყოს ბერა. ბიძინა და ბერა. დანარჩენი თქვენთვის არც კაცია ქვეყანაში, არც ვაშკაცია, არც კეთილი, არც რამე შემოქმედი, იმიტომ რომ გაჭმევთ და გაცეცხლებთ. გაცეცხლებთ და დღედაღამე ხართ მონებად გადაქცეულები. აი ეგ არის. აი ეგ არის. უცხო თესლის ნაყოფებო. არ ვიცი ძმაო მე, თუ ამას ოდესმე შეიძლება ნორმალურმა ქართველმა კაცმა დაარქვას აი ამ ძუკნების საქციელს, ნორმალური საქციელი, მე არ ვიცი ძმაო. აფხაზები მწერდნენ, მისი არ იყოს შენი ქვეყნისთვის სიყვარულის მეტი არაფერი გაგიკეთებიაო და შენ ქვეყანაში არავინ არ გაჭერებსო და ამათ ჩვენთან უნდათ ლაპარაკიო? ამათ ჩვენთან უნდათ ლაპარაკი რამეზეო? ქვეყანა, რომელიც მისი ქვეყნის პატრიოტებს თავისი ქვეყნიდან ყრისო? ჩვენთან გადმოდი, ოსებსაც მოუწერე და ჩვენთან იცხოვრე. კაციშვილი არ შეგეხება, კაცებს ჩვენ არ უმტრობთო. უპრინციპო არ ქვია ჩემო თორნიკე ამას. უპრინციპო კიდე სხვა რაღაცა. ამას ქვია პირდაპირ ტრაკის მიმცემი. ფულის გულისთვის ტრაკის მიმცემი და მეპირე. აი ეს ქვია მაგას. უპრინციპო კიდე სხვა რაღაცა. უპრინციპო შეიძლება იყოს, მაგრამ ადამიანობა არ კონდეს ადამიანს დაკარგული. ესენი არის უზნეო, აღვირახსნილი ჩათალახები და პედერასტები. აი ესაა ჩემი დამოკიდებულება და ესაა ჩემი პასუხი. აი ესაა ჩემი პასუხი და არასდროს საქართველოს არ ეშველება. სანამდე ბოზების და პედერასტების ოცნება იქნება ზემოთ. და სანამდე გამომიხდება ეხლა ვიღაცა ჩმორიკა, ისა მამრობითი სქესის წარმომადგენელი და აქ მე დამიწყებს იმის ლაპარაკს, რომ შენ ყველას აგინებ და შენ არავინ არ მოგწონს და კაც მამრობითი სქესის ჩმორი, რომელიც ომის დროსაც სახში იჯდა,
ნაცების არეულობის დრო იქნებოდა თუ სხვა უსამართლობა იქნებოდა თუ კოცების იქნებოდა სულ სახში ისდა სულ არაფერს არაკეთებდა არის ჩმორი არის სირი და უბრალოდ არ მოწონს რა შენ რო ამბობ ამ ყველაფერს და დავპატიჟე მე ესეთი სირების უყველა აქ რო ყარი ხართ ევროპაში და კიდე ერთხელ გითulit ისეთ უბანში შევხვდეთ ერთმანეთს სადაც პოლიცია და მსგავსი რაღაცეები არ არის და ნახოთ ერთი გავარჩიოთ საქმეები თქვა მაგრამ ვაიმე ახლა მე ესეთი ჩმორული დამოკიდებული ახლა შენ მოგცემთ კიდე საბავს იმას რომ იდევნები და მე გაიქცევიან ასე წაეთ ვიზია სად მოიყიგეთ ერთი სისხლი ქართული არა გაქვთ ერთი წვეთი სინდისი ნამუსი არ გაგაჩნიათ ბიჭო ყველა ჩმორის შთამომავლობა ხართ იმიტომ ხართ ცოცხალი რომ თქვენი წინაპარი ომს და ბრძოლას დაემალა და იმიტომ გამრავლდა მე ესა რა ქვია უჯიშოები და ესენი რა ქვია სარეველები სწრაფად იზრდებიან და ჰოი საოცრებო და ნაგავია ათუხტუხებული და რა ეშველება მე საქართველოს რა უნდა ეშველოს რა უნდა ეშველოს სადაც ქვეყნის სათავეში ბოზები ჩათლახები პედერასტები საკუთარი სამშობლოს გამყიდველები ფულის გულისთვის მინეტის გამკეთებლები და ტრაკის მიმცემები არიან და ქალების ნიფხავია დაფარებული თავზე და სადაც იმ საზოგადოებას სადაც დემნაგვასალია ყავს ღირსეული ეს რა ქვია თბილისელი და სადაც ნინო გიორგობიანი არის ეს რა ქვია ღირსების ორდენით დაჯილდოებული და სადაც ეს რა ქვია კალაძე არის ვახტანგ გორგასლის ორდენოსა წადით ბიძია რა წადით თქვენი გრიმიტი თითქოს არ გაგრძელდება ადრე თუ გვიან დედა მოგეტყნება არა სანამდე თქვენ დედა მოგეტყნებათ მანამდე ქვეყანას ღუპავთ აი ესა უბედურება მაგრამ ყველა ღირსია ვინც ამ ყველაფერს უყურებს და დაშს უკრავს ამაზე პროტესტი არ გააჩნია ყველა ღირსია ყველა ღირსია აი ეგ არის აი ეგ არის და აი ამ ისე ცხოვრობს დღეს საქართველოს და ისე ცხოვრობს დღეს ქართული საზოგადოება როგორც ამას იმსახურებს და ვისაც არ მოგწონთ ეგ ჩემი სიმართლე კიდე აი ამ ჩემს ფეხებს რა ყველას დედა მოუტყან ვისაც სიმართლე არ უყვარს კარგად ზანდებოდეთ აი ეს იყო ჩემი დამოკიდებულება ამ საკითხთან დაკავშირებით ნინო ჯღარკავა შენი დედა შევეცი და იმ შენისა დაქალოს დედა შევეცი და საძმაკაცოს ვინც მაქა ხარ შეკრებილი და აი ესეთ ბოზურ საქმეებს აკეთებთ მოგიტყან მკვდარი და ცოცხალი